გამარჯობა ჩემო გამომწერო, მოგესალმებით მოკლედ. ეხლა მე მინდა ტელეფონით ჩამოგთავაზოთ რაღაც კოსმოსური ვიდეო. ეს არის მოკლედ, ჩემი ეს არის ტელეფონით ვიღებ, ოღონდ ეს არის მოკლედ ვენერა. რა, აი აქეთკენ. აქეთკენ ყოფს კიდე ერთი ეს არის სატურნი. და ტელეფონით რო ვიღებ, კარგად არ ჩანს ყველაფერი, რა თქმა უნდა. არ ვიცი აქეთკენ ხედავთ თუ არა კიდე რამდენი ვარსკვლავები არიან. აი კიდე სამი ერთად რო არის ვარსკვლავი. პატარები, უბრალოდ კარგად არა ჩანს რა. ძალიან დიდი პრობლემა მაქვს მაგის. და რავი. სადღაც აი აქ არიან, აი. სამი ერთად რო არის. აგი, აგი. მოკლედ, ანუ ეხლა ეს ძალიან ისეთი პატარა ვიდეო რა გასცი იმას, უბრალოდ იმიტომ ჩავწერე ეს ვიდეო, რომ ანუ ყველა ვარსკვლავი ერთად მოხვდა, აი. აქ ეს მანაცნობელი, აქაც ვარსკვლავებია, აი ამ ადგილში სულ ვარსკვლავები არის. პირდაპირ კიდე წამოვუყვებით, აი. კარგად ხედავთ თუ არა, მაგრამ პატარა წერტილებია, აი. აგი. აი ესა სამთანგან სამი ვარსკვლავი ერთად რო. აგი. ჩემი ტელესკოპით მაქვს ერთი დაფიქსირებული და მაგასაც განახე აქეთკენ კიდე მთვარე. რა. მთვარე უკვე ეხლა ყველა ამას ვიცით. რა. ხო და მოკლედ ეხა ზუსტად ეხა მე მინდა რომ შემოგთავაზოთ, ნუ ეს ტელეფონით გადაღებული ვიდეოა, იმიტომ ერთი ორ წუთიანი, სამ წუთიანი იქნება, მაგრამ ეს არის ტელეფონით გადაღებული, რასაც ეხა შემოგთავაზებთ რა. მაგრამ თქვენ თუ გინდათ ჩემო გამომწერო, ანუ შემიძლია აი ეს სამი ვარსკვლავი რო ნახეთ. შემიძლია მაგის ვიდეო იმას აქ და ასევე მარსი პირდაპირ აი აქეთკენ არის ეხა ყოლებაზე. აი პირდაპირ ეტყობა კიდევაც ფერზე რა. აი შევეცდები რომ მაგიც აი ეს არის. აი ესა მგონი თუ ეს არა ეს არის. ეს არის მარსი. რა. აი ესე არ ჩანს. ესე მხოლოდ ის მანათობელი ჩანს. რა. ხო და რა ვიცი, თუ მოგეწონება ჩემო გამომწერო, შემიძლია რომ ანუ მარსი რამენაირად მოახერხო და დავაფიქსირო და ის სამი ვარსკვლავი რო ეგ არის იგივე სამი ცივი მზე. ეგ არის ცივი მზე რა და მაგის დაფიქსირება ერთხელ მაქვს დაფიქსირება და შემიძლია რომ ეგ ვიდეო მოკლედ განახოთ და გავაკეთო მაგის ისა რა და ანუ მის იქეთკენ რო ვარსკვლავებიც არის აი ეს მაგი ვენერი სამაგი სატურნია მგონი. ხო მთვარე იქეთ ანუ სატურნი მაგია. ასე რომ შემიძლია რომ გავაკეთო, ეხა მისადგომი არის და შემიძლია რომ იმას ავქნო, არანაირი პრობლემა არ იქნება და მთავარია თქვენ პირველი რა გინდათ რომ დაგვიფიქსირო და რა როგორ მოგინდებათ რა, რა თქმა უნდა არ დაგვიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. ნახვამდის.